30 წელია პოლიტიკაშია. ამ ხნის განმავლობაში სკანდალშიც არაერთხელ გახვეულა და ამის თაობაზე თითქოს ყველამ ყველაფერი ვიცით. მაგრამ არის ნიუანსები, რომელთა შესახებაც ტელეკამერების წინ პირველად საუბრობს. მაშ ასე, თქვენს წინაშია ლევან სანიკიძის ვაჟის, ექსფორუმელ გუბა სანიკიძის დაუმონტაჟებელი ინტერვიუ. მოკლედ, თქვენ და ჩემი კეთილგანწყობის და პატივისცემის მიუხედავად, ცუდ რაღაცებსაც ვიკითხავ. ხო. და ბეკგრაუნდი და რაღაცებს გაგახსენებთ. და თავიდანვე ეგრე დავიწყებ რა. ახლა მერჩია რომ სადმე ქუჩაში ჩაგვეწერა, რატო იცით, აქ ძალიან ისეთ მშვიდი გარემოა და მეშინია რომ არ ჩამოგვეცინოს. არ ამგონე. მიჩეული ხარ თქვენ. თუმცა გამორიცხული აფერი არ არის. მაშინ მართლა დაგიძინე არ ბატონო გუბა. დამეძინა კი ტექნიკურ შესვენებას. ვიყავი უძილოს ხოთაშორის. ცი როგორ არის საქმე? ვესპასიანესაც დაეძინა ერთხელ. ხო, მაგრამ თქვენ ვესპასიანი არ ახართ, არც იმპერატორი. ხო, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ იმპერატორიც და ჩვეულებრივი დეპუტატიც და ჩვეულებრივი მოკვდავიც არის მიდრეკილი იმისკენ, რომ დაიძინოს ხანდახ. სახში უნდა დაგეძინოთ, კაცო. ხო, შეიძლება. ნიშნავს მას გინდოდათ ჩავარდნა? არ ვიცი, ახლა მე მგონი საქართველოსთვის არ მიღალატი. ხო. ამ საქმით და მოდი ასეთი რამე ვთქვათ. ვისაც არ ჩამოძინებია ცხოვრებაში, იმან მესროლოს ხვა რა. და აი თქვენ ხომ მაშინ არ იცოდით რომ მიიღეთ სამ ფოტო გადაგიევოთ ან კადრში მოხდით. საინტერესოა. აი როცა მიშამ ააფრიალა ეს ფოტო, ხო, გახსოვთ, ხო? აი როგორია? ხო, აი ამ ძინარე სურათი. როგორია? სახალისო რა, სახალისო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ სააკაშვილი დარბოდა ჩემი სურათი, რას მოვესარ. აა ეგეც კარგია, ხოთაშორის, მე ჩემ მეგობრებ მეუნებოდა რომ კაცო არ ჯავროა ხა რა, რომ თელი პარლამენტ ზინავს და ძალიან ბევრს ეძინა მაშინაც და ახლა ზინავს, მაგრამ იმათ რატომღაც არ უღებენ და ჩემ მეგობრებ მეუნებოდა რომ არ ჯავრო კაცო, ესე იგი აინტერესებს ჩემ ხიზლობ თუ არ ხიზლობ. ამიტომ ჩავთვალოთ ასეთ ჩემს ბიოგრაფიაში სისუსტად. კაი, იმედია ახლა ეს სისუსტე არის ჩემს. აა შეიძლება ვიღაცამ დანაშაულათაც ჩავთვალოს, ხო, მაგრამ ნუ რა ვიცი, ახლა სისხლის სამართალში არ არის ჯერჯერობთ ასეთი ის. ხო, არ არის, მაგრამ მე ხლა მინდა პირობა მომცეთ, რომ დღეს ეს სისუსტე თავს არ გაგახსენებ და დავამთავრებ მშვიდობიანად ამ ინტერვიუს და რაღაცა ესეთი არ გვექნება, ლირიული გადახვევები. მაგრამ მოდი დავიწყოთ თავი. კიდე არ დამეძინება? ხო. პირობა მომეცნეთ, რომ არ გაგიძინებს. აუ, შევეცდები, ანუ რა, შევეცდები ნამდვილად. კარგი. მოდი დავიწყოთ თავიდან რა. და საერთოდ ამ გადაღებებს. თავიდან საერთოდ. გეტყვით, გადაღებებს ზოგადად მიჩეული ხართ, ამაზე ცოტა გვიან ვისაუბროთ, ფარულ ჩაწერებს და ასე შემდეგ. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ დავიწყოთ იმ პერიოდიდან, როდესაც თქვენ შემოხვედით პოლიტიკაში. აჰა. ხო? რამ გიფიცკათ ამ ნაბიჯისკენ რომ უნდა გამხდარიყავით პოლიტიკოსი? ეს იყო ქვეყნის სიყვარული, ეს იყო მოწოდება, თუ უბრალოდ ის პერიოდია, როდესაც ადამიანები სამსახურს შოულობენ პოლიტიკაში და ამიტომ წახვედით პოლიტიკაში? ანუ მე ქართულ პოლიტიკაში რა, ეროვნულ მოძრაობაში შემოვედი 99 წელში და მაშინ არავინ არ იყო გარანტირებული თანამდებობით, კარგი ცხოვრებით, პირიქით ვიყავით, მაშინ საბჭოთა კავშირი იყო, ბიბინებდა საბჭოთა კავშირი და უფრო შესაძლებელი იყო ციხე, გასახლება, რეპრესიები. მე მგონი ასე იყო და ახლა რა ვიყოთ? მაგრამ თქვენ მე მგონი ციხე არ დაგემუქრებოდათ, იმიტომ რომ ისეთი ოჯახიშვილი ყავით, რომ თავს გავლენები ქონდა მამას. ზუსტად ასეთ ოჯახიშვილები ექცეოდნენ ძალიან ხშირად რეპრესიებში. ამიტომ მიზეზი რა იყო? აი პირველად შემთხვევა ქვეყნის სიყვარული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე თუ ოჯახზე ასაუბარია ხა, ყოველგვარ თავდაბლობის გარეშე ვიყო, მე ისეთ ოჯახში გავიზარდა, სადაც საქართველო იყო მთავარი თემა და სამშობლო ბავშვობიდან, რაც ჩემი ცნობიერ დაიწყო ხოთაშორის. ანუ ძალიან ღრმა ბავშვობიდან, რაც თავი მახსოვს, დედა და мама და საქართველო, ეს სამი სიტყვა მესმოდა მე ყოველთვის რა. და ამიტომ გადაწყვიტეთ რომ წასულიყავით, ანუ გაცნობიერებული ქონათ რა ნაბიჯად გამდით, ხო? სუპირველი მიტინგები რო იყო, დაშლები რო იყო, დარბევები რო იყო, იქ ვიყავი მე მაშინ.
22 წლის ვარ. Და შემდეგ ხდებით პირველი ეროვნული მთავრობის წევრი, პარლამენტის წევრი, ხო, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ აქ 91-12 წლების მოვლენები როდესაც მოდის, ხო? ამ შემთხვევაში თქვენ არ იყავით გამსახურდიას მომხრე, ხო არ მეშლება? გამსახურდიას მე ეროვნული ხელისუფლების მომხრე ვიყავ, მაგრამ სამოქალაქო დაპირისპირებაში ფიზიკურად არ მიმეღე. არა, მაგრამ არც ხარს არ უჭერდით? ბოლომდე უჭერდით ზვიად გამსახურდიას ხარს? რა თქმა უნდა, მაგრამ ის რაც მოხდა და რაც დაემართა ჩვენ ქვეყანას, მე მიმაჩნდა, რომ ეს იყო ძალიან დიდი დანაშაული საკუთარი ქვეყნის წინაშე. ვინ ჩაიდინა ეს დანაშაული? ქართულმა საზოგადოებამ, რომელიც ორბანაკად გაიყო, არაფერს ანგარიში აღარ გაუწია, დაემხო კანონიერად არჩეული ხელისუფლების აქ პერსონებს, რომ დავანებოთ თავს. რატო პერსონებმა გადაწყვიტეს ბევრი რამ? არა, პერსონები, მაგრამ ქვეყნის ისტორია ფასდება რითი? მაგალითით, ხო, პრეცედენტით, პირველი არჩეული პრეზიდენტი, როცა ემხობა, ის ქვეყანა უკვე ძალიან ცუდ დასაწყისს იწყებს და ცუდი სტარტი ჰქონდა საქართველოს და დღემდე მოყვება ჩვენ ესე, რომ კანონიერი ხელისუფლება, რომელიც არჩეული იქნა კანონიერად, ის დაემხო უკანონოდ და სხვათაშორის დღემდე არ არის შეფასებული და გააზრებული. ხო, ეს არის ისტორიული სამართლიანობა, რომ აღდგეს, მე მგონი უნდა შეფასდეს ეს, მაგრამ მაშინ იყავით თქვენ ტრადიციონალისტი, ხო? ხო არ მეშლება. მაშინ ვიყავ მე ქართულ ტრადიციონალისტთა კავშირის წევრი და 24 წლის ასაკში მოვიდი ამბროლაურის რაიონის არჩევნო ოლქი, მაჟორიტარული არჩევნო, მე სიტარშებს ვიყავ. და ვიყავი ყველაზე ახალგაზრდა დეპუტატი ქართულ პარლამენტში. მაგრამ ტრადიციონალისტთა კავშირის მაშინდელ თავმჯდომარეს და დღევანდელ თავმჯდომარესაც ასას ბრალდებას უყენებდნენ იმ პერიოდში, როდესაც იწყება სახელმწიფო გადატრიალება, ხო, რომ ის არ დადგა ზვიად გამსახურდიას გვერდით, რომ იყო არ იყო თბილისში და შემდეგ. თქვენ სად იყავით? აი რატო არ გაყლევით თქვა პრეზიდენტს გროზნოში, როდესაც წავიდა, ხო? თქვენ ხო მაინც სახელმწიფოებრივად აზროვნებდით, თქვენ ხო მაინც სხვა ოჯახიდან იყავით, ხო? თქვენ ხო უფრო კარგად იცოდით საქართველოს ისტორია, უფრო მეტად ქონდათ გაცნობიერებული, ყოველ შემთხვევაში უნდა ქონოდათ. რო დაგეცვათ რაღაცა. ბევრი რამ, ახლა გროზნოში წასვლა მე არ მიმაჩნდა ჩემი მხრიდან. ახლა ზვიად გამსახურდიას თავისი გზა ჰქონდა გასავლელი და მან გაიარა ის გზა, თავისი ძიმე ჯვარი იტვირთა და შეეწირა სხვათაშორის ამ ქვეყანას, მაგრამ რაც შემეხება მე, ახლა ყველა ადამიანი არის სუბიექტური არსება, ხო? მე არ მიმაჩნდა, რომ თქვა ქვეყნის გარეთ შეიძლება და წავსულიყავი მე. არ შემეძლო მე ქვეყნის დატოვება. არც ამის უნარი მქონდა და არც დაგიმალოთ, არც სურვილი აქვს. რატო პრეზიდენტი რო იქნებოდა მარტო, ამაზე არ გიფიქრე? პრეზიდენტი არ იყო მარტო, არავითარ შემთხვევაში არ იყო მარტო და რა. შეიძლება ახლა გროზნოს ხელისუფლებასთან გარკვეული ურთიერთობები მქონდა მათთან და გარკვეული ხმის მიწვდენაც იყო იქიდანაც, აქიდანაც. მე არ ვიყავი ახლა ისეთი გადამწყვეტი ფიგურა მაშინ, ახლა რომ მე რაიმე ან ცუდი ან კარგი როლი მეთამაშა ამ საქმეში. შეცდომა იქნა დაშვებული, საქართველო დამარცხდა თბილისის ომში და მე რა გაგრძელებები ჰქონდა. ეს უფრო ინდივიდუალური ბიოგრაფიებია უკვე და პირადი ტრაგედიებია თვითონ ჩვენთაგან. და ამ საქართველოს იმდროინდელ დამარცხებაში თქვენი როგორც პოლიტიკოსის რამე ბრალეულობას ხედავთ? არავითარ, აბსოლუტურად. მე ღმერთთანაც და საკუთარ სინდისთანაც მართალი ვარ. იმიტომ რომ მე მაქსიმალურად ვცდილობდი, რაც შემეძლო, ვიმეორებ, რომ ჩემი ძალმოსილება ძალიან მცირე იყო მაშინ. მაგრამ მე პირადად ყველაფერს ვცდილობდი, რომ ქართველებს ერთმანეთისთვის არ ესროლათ იარაღი. მაგრამ ნუ მე ამას ვერ შევაჩერებდი, იმიტომ რომ მარტო ჩვენი საზოგადოების სურვილი არ იყო ერთმანეთი დაგვეწყვიტა მაშინ, გარდანაც კარგა გვარიანი მოწოლა იყო როგორც ჩრდილოეთიდან, ისე დასავლეთიდან სხვათაშორის. ჩრდილოეთის პოზიცია გასაგებია, მაგრამ დასავლეთს რა აღმოჩნდა? დასავლეთს არ მოწონდა ზვიად გამსახურდია. დინების საწინააღმდეგო. ხო, დინების საწინააღმდეგო. მათ არ მოწონდათ ადამიანი, რომელიც იქნებოდა ფიგურა და სიმბოლო კავკასიის. ახალი შამილი არავის არ უნდოდა აქა და სხვათაშორის დასავლეთიც არ იყო, ანუ ჩამოყალიბებული საბჭოთა კავშირის ბედის ყფალზე. იმიტომ დასავლეთში იყო ძალიან სერიოზული და გავლენიანი წრეები, რომლებსაც საბჭოთა კავშირის დაშლა არ უნდოდათ. ხო, ეს ალბათ უფრო ვრცელი და სხვა საუბრის თემაა, მაგრამ
ვინაიდან ეს ინტერვიუ მაინც თქვენ გეხებათ, ხო, თქვენს ბექგრაუნდზე, თქვენს ლინკებზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი. მას მერე გავიდა 26 წელი, ხო, 92 წლის მერე თუ არ მეშლება. ამ ხნის განმავლობაში და სულ მუდმივად ხართ პოლიტიკაში, მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც თქვენი პიროვნულად თქვენი, ხო, რეიტინგი იყო ძალიან მაღალი. ერთ-ერთ ინტერვიუში მას ამბობთ თქვენ, რომ თითქოს აი ამ რეიტინგის საკითხი გაიტანეს სააკაშვილის უშრობის საბჭოზე და საუბარში თქვენ ფორუმის წევრი იყავით, მაგრამ აი ესე ამბობთ ზუსტად, რომ ფორუმისა და პირადად ჩემი რეიტინგის საკითხზე იმშელოს. ამ დეტალებზე ვისაუბროთ, მაგრამ აი ამ წლების განმავლობაში კითხავთ რა. კი, ხარ გეწყინებათ. არა, კაცო. სამშობლოსთვის ერთხელ მაინც არ გიღალატიათ? არასოდეს. ან წინა პლანზე პირადი ინტერესები არ დაგიყენებიათ? არასოდეს. ბიბლიაზე და ხატზე შემიძლია დავიფიცო. არასოდეს. მე ჩემი ინტერესი არ დამიყენებია ქვეყნის ინტერესებზე წინ. და პრობლემებიც ამის გამო მქონდა მე ყოველთვის. ვისთან ქონდა პრობლემები? ხელისუფლებებთან, მედიასთან, გავრცელების ჯორებთან. იმ აი ეს როცა ის უშშობის საბჭოზე საუბრობთ, მაშინ გადაწყდა რომ რახან ამ კაცს შეხოთეშოთ ცდელობა ქონდა სააკაშვილის ხელისუფლებას ჩემი მოსყიდვის და სამჯერ მომიგზავნეს მე. ვინ? არ გეტყვით ახლა, არ არის საჯირო, არ არის საჯირო და მეტო. ანუ სააკაშვილის ხელისუფლება მას განსხვავებული ადამიანი მომიგზავნეს გარკვეული წინადადებებით. და რა წინადადებები იყო, მაინც მითხარით? რომ გადმოდი ჩვენსკენ, ჩვენთან ერთად იყავი, ოპოზიციის ლიდერად იქნები აღიარებული და ასე შემდეგ. ოპოზიციის თუ პოზიციის? ოპოზიციის. და ამისანაცვლოდ რამე ფინანსური სარგებლობა? ფინანსური შემოთავაზება იყო. რა თანხაზე იყო ლაპარაკი? არა აქვს მაგას მნიშვნელობა, თანხამდე არ მივიდა საქმე, იმიტომ რომ მე ჩემი შეუთვალე. რა შეუთვალეთ? ძალიან ცუდი სიტყვები შეუთვალე. ეს რომელ წლებში ხდება? ო, სააკაშვილის წლებში და მერე ამის მერე მოხდა უშრობის საბჭოს ხდომა, სადაც იქნა გადაწყვეტილი რომ ახან ამ კაცს ვეფერს ვერ უშვებით, მაშინ უნდა გავრცელოთ ხმები და მაშინ იყო რომ გავრცელდა რომ ანუ ერავიშვილმა ჯიპი მაჩუკა. მე მახსოვს ყოველთვის რა, კავკასიაზე გამოდიოდი მაშინ ახ სხვაგან მეერსოთ არ მიშვებდა, სულ მოდიოდა SMS-ები რა, აი ანუ რომ ჯიპი გაჩუკა, ეს რო გაჩუკეს საგარეჯოში რო მიწები გაჩუქეს, ეს მოქცეს, ის სადარ ყველაფერი ეს ტყუილია. ესე კი არ ჯიპი უჩუქებია მერაბიშვილს? არა, შემოგარო რა ჯიპი. ხო. ჯიპი კი არა, დაძველებული ნივი დავდიოდი მაშინ. და არ გირჩიათ რომ რაღაცა კომპრომისზე წასულიყავით? არა, რა კომპრომისზე უნდა წასულიყო? იცით როგორ არის საქმე, მე ანგარიშ ვალდებული და პასუხისგებელი ხალხთან არა ვარ. აბავისთან ხარ? უფალთანა ვარ, მე მორწმუნე კაცი ვარ, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ. და ჩემი რწმენა საკმაოდ ღრმა არის და საკმაოდ ინფორმირებული ვარ მე რწმენაში და ჩემი რწმენა საკმაოდ ეს არის ძლიერი არის და ძალიან შეუვალი ვარ რწმენაში და მე ერთი რამე ვიცი რა, რომ ყველა შეიძლება ადამიანმა მოატყუილო და სხვათა შორის საქართველოს როგორი ქვეყანა იცი, ან გაცილებით უფრო ადვილია მოატყუილო ყველა, მაგრამ ძალიან ძნელია საკუთარ თავთან მართალი იყოს და მე ყოველთვის ვცდილობდი ამას. და მართალი ხარ საკუთართან? აი მარტო როჩებიც არ ეშოიხურებით. აბა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ერთი შეცდომაც არ დაგიშვია. შეცდომები როგორ არ დამიშვია? მე დანაშაული არ ჩამდენია. შეცდომები. მითხარით ყველაზე მთავარი შეცდომა რომელსაც მიიჩნევთ? რა ვიცი, ბევრი რა. ბევრი მაგალითად ვიღაცებისთვის არ უნდა მიმეცახმა მაგალითად და ჯავროფ და ბუდიშსაც ვიხდი. ვის გულისხმობთ? მაი თუნდაც დღეს რაც ხდება, ახლა მე შოთაძეზე ხმა მაქვს მიცემული. აი სამ მოსამართლეზე ხმა მაქვს მიცემული, რომლებმაც მე რუსიცა გააბატონეს. ასეთ რაღაცები მიქარები მაქვს. რატომ მიქარეთ? არ ვიცოდი მე რომ ასე მოწავიდოდა საქმე. ვანო. მე რომ წოდნოდა რომ ასე წავიდოდა საქმე, რა თქმა უნდა. უკაც რა ვარ, რა არიცოდით რომ შოთაძე იყო ნაციონალების კადრი, არიცოდი? არა, ერთ წუთი ნაციონალების კადრი. ჩვენ თუ ქვეყნის დაყოფა ისევ დავიწყეთ, იცი როგორ არის საქმე, ჩვენ არც იმდენი არა ვართ, ახლა რო კიდე დავიყოთ და მე ყველას უყურებ ამ ქვეყნის მოქალაქე თვლით. საკაშვილს მოძრაობას შეხედე ერთ წუთს, რა თქმა უნდა, სააკაშვილიც ამ ქვეყნის ის არის შვილია. და პროდუქტი ამ ქვეყნის სააკაშვილი. აბა რა არის? მიშისტობას დაგაბრალებთ ვიღაცეებს. ნუ ახლა მე იმდენი რამე დამაბრალეს ახლა, ნუ ახლა მე საკმაოდ
მე ძალიან სერიოზული აბჯარი მაქვს ასხმული და ძალიან სერიოზულ თვისხლიტავ ასეთ რაღაცებს. ვინმე რამე რო არ დამაბრალოს, მე ამაზე ორიენტირებული არა. ანუ კარკაშიანი ხმალი ხარ? გამურიცხულია. გამურიცხულია. მე ანგარიშს არ უწევ საზოგადოებრივ აზრს. ძალიან ხშირად არ უწევ, იმიტომ რომ მე როცა რაიმე გადაწყვეტილებას ვიღებ, ყოველთვის ვცდილობ ინფორმირებული ვიყო და ეს გადაწყვეტილება მივიღო. მაგრამ არის შემთხვევები, როცა არ მაქვს მე ინფორმაცია ადამიანებს. და უშვებთ ამ დრო შეცდომას. შეცდომები ჩემი არის დაშვებული უმეტესილად იმის გამო, რომ მე ადამიანებზე უკეთეს ფიქრობ, ვიდრე სინამდვილეში აღმოჩნდებიან ხოლმე. ხო, შეიძლება არის მაგაში ლოგიკა, მაგრამ აი მოდით რა კონკრეტულ შემთხვევებზე ვისაუბროთ. გავხსენოთ 2008 წლის ბადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც სააკაშვილი მეორედ ხდება პრეზიდენტი და მაშინ იმდროინდელი გაერთიანებული ოპოზიცია იპოდრომზე ატარებს ძალიან დიდ მიტინგს, სხვადასხვა ინფორმაციით 250,000 ადამიანი მოვიდა ამ მიტინგზე. და ისიც მახსოვს, რომ თქვაც აქ შეიცვალა ლოზუნგი ამ მიტინგზე და მანამდე თუ იყო რომ არ გვეშინია, ხო? მერე გახდა აი ამ იპოდრომის მიტინგის მერე ასეთ ლოზუნგი ჰქონდათ, რომ ვიბრძოლებთ უკანასკნელ წვეთამდე, თუ დაახლოებით ასეთი იყო, ხო? თუ უკანასკნელზე არ იყო, მაგრამ დაახლოებით ასე, ხო? უტრირებულად რა თქვა. მაგრამ ეს მიტინგი დაიშალა ბატონო გუგას, ხო? თქვენ არ ახართ პასუხისგებელი, რომ 2008 წლიდან 2012 წლამდე სააკაშვილის ხელისუფლება ისევ გაგრძელდა, რატომ დაშალეთ მაშინ ხალხი? მაშინაც უამ არა, თქვენ იყავით გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი. რატო და რა მოხდა რეალურად ეგ მომენტში? ერთ-ერთი ლიდერი ნიშნავს, რომ არ ახარ უპირობო ლიდერი და იმ გაერთიანებული ოპოზიციის ხალხი და ძალიან ბევრი ლიდერი. და დღევანდელი გადმოსახედიდან ეს რასაც ხედავ, ამ ძალიან ბევრი ლიდერიდან ძალიან ბევრი იყო ჩახუტებული სააკაშვილი. კონკრეტულად? არა აქვს ამას ახალ მნიშვნელობა. როგორ არა აქვს? როგორ არა აქვს და ისო ისტორია ჩა. არა, ისტორია რო არის ზუსტად მაგას ვამბობ. სიმართლე ხონდა ვიცი. მე როცა სახელს და გვარი უნდა დავასახელო, მაშინ მე საბუთიც უნდა დავდო. მე საბუთი არა მაქვს, მაგრამ ქცევები, ვითარება, მოქმედებები ამ ადამიანების მიმართული იყო არა ამ პროტესტის აკუმულირებისთვის და ერთი მიმართულებით წაყვანისათვის, არამედ დაშლისათვის, გაფანტვისათვის და უმცირესობაში ვიყავი მე იქ. მე მქონდა გახსოვთ ხო გაერთიანებული ოპოზიცია. ყველა პოლიტიკურ სუბიექტს ჰქონდა თითო-თითო ხმა. ამიტომ ბევრი რაღაცეები არ მიდიოდა ისე როგორც ჩვენ თვლიდით, ფორუმი როგორც თვლიდა და როგორც წესი ყოველთვის უმცირესობაში ვიყავი. და მაშინვე ამის შესახებ რა თქვა? მაგალითად ჩვენ სასტიკი ძინაამდეგე ვიყავით, რომ მაშინ ეს უზარმაზარ მიტინგი როცა დაძრეს ეკლესიისაკენ, გახსოვთ? დიახ. და პატრიარქს მიაყენეს და ფაქტის წინაშე დააყენეს პატრიარქს. დინამო სტადიონი და. დიახ. როცა პირიქით უნდა მომხდარიყო. რაშვაში იყო პატრიარქი. ანუ თქვენ შემდეგ გავრცელებულ ხმას იმასთან და მე შეხოთაშო მაპატიეთ კითხვას. მე შეხოთაშო მიტინგს არ გავყოლილი ვარ იქ უკვე. იქო მიხვდით რაში იყო საქმე? მიხვდი რაშიც იყო საქმე. ანუ მოგვიანებით გავრცელებული ხმა, რომ ძმები გაჭიჭიათ, არ ვიცი, მე ამას კითხვას დავსვამ, რომ თანამშრომლობდნენ სააკაშვილთან, ეს ეჭვი გაჩნდა უკვე იმ მიტინგზე, დინამო სტადიონზე, როდესაც სამებისკენ წავიდა. მარტო გაჭიჭილაძეები არ ფიქრობდნენ ას. ისე ვიმეორებ, გაერთიანებული ოპოზიციის მნიშვნელოვანი ნაწილი თვლიდა ასე, რომ იქეთ უნდა წასულიყვნენ და მე ვამბობდი, რომ უნდა წავიდეთ აქეთ პირიქით. სახელისუფლებო ბლოკი სადაც ბრძანდებოდა. და პატრიარქთან წასვლა რა მიზანს ემსახურებოდა? აფერ გაფანტვა და ფაქტის წინაშე გახსოვთ პატრიარქი რა შავ დღეს ჩააგდო მაშინ ოპოზიციამაც და ხელისუფლებაც, ხო გახსოვთ? დიახ. ხო. ეს არ შეიძლება. და მაშინდელი თქვი. არა გამოსცადო უფალი შენი, ხო გახსოვთ ჩვენ? მარტო უფალი არ უნდა გამოსცადო, არც პატრიარქი უნდა გამოსცადო და არც ადამიანი არ უნდა გამოსცადო და არც მოყვასე არ უნდა გამოსცადო შენას. ფაქტის წინაშე არ უნდა დაგეხენებია მაშინ პატრიარქი. და მაშინდელი თქვენი დუმილი დანაშაული ჯოთი შეიძლება. არ იყო დუმილი, მე მაშინ გამოვედდა თქვი რატომაც მოხდა ესა, თუ გახსოვთ. მე მგონი არ გახსოვთ. არა, ეთერებშიც გამოვედი. არა, უფრო ღიად რომ პრეტენზიები გამოთქვი და მაშინ იყო საყოველთაო კოლექტიური თავდასხმა ჩემზე. პრეტენზია სხვა რამეა ბატონო გუბაზ, მაგრამ ეხლა რაც მითხარით, რომ ოპოზიციის გარკვეული, მაშინდელი ოპოზიციის გარკვეული წარმომადგენელი კონტროლდებოდა ხელისუფლებას. ხო, ეს ღიად ხო არ გითქვამთ მაშინ? ნუ როგორ არ მითქვამს ახლა? ანუ როგორ ჩანს არ გახსოვს რაღაცა ფრაგმენტულად გახსოვს. დიახ, ჩემი ამბები და
მაშინ მე ტელევიზიებში გამოვედი და ვთქვი ესა, რომ ეს იყო კონტროლირებადი ოპოზიციის ერთი ნაწილი. და ამ ადამიანებთან ქონიათ მეორე ურთიერთობა? არავითარი, აბსოლუტურად. იმის შემდეგ არანაირ. გამარჯობა, გაგიმარჯო, სადაც გადავეყრებით ახლა, იშვიათად. დიახ. მეტეოფერ. კარგი, ეს გასაგებია, მაგრამ და შავი პიარ წავიდა სხვათა შორის, მაშინ პირადად ჩემზე ისევ და ოპოზიციური არხებიდან წავიდა სხვათა შორის. აქ ჯიპის თემა აღარ იყო. ანუ როგორ არის, იცი, მე გამობრძმედილი და გაზრდილი ვარ რამაში, რომ ყოველთვის ვარ უმცირესობაში და ძალიან ხშირად ვარ მარტო. მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნება ზუმგურის ეს ხანდახან რა. ძალიან დიდ სიამოვნებას უგრეს, იმიტომ რომ მე ყოველთვის ნებისმიერ საკითხზე, ნუ რაც ვიცი ახლა ეს საკითხები, რაც არ ვიცი ახლა, იმაზე მე დუმოვარ და ყოველთვის ვისმენ, მაგრამ მე ყოველთვის რაც ვიცი, იმაში ყოველთვის ვცდილობ, რომ კომპეტენტური ვიყო და გადაწყვეტილება მივიღო მე თვითონ და საერთოდ იშვიათად უწევ მე ვინმე სამგარეშს. რაღაც რაღაცებს უწევ ანგარიშს. აი ამდენი წიგნი გაქვს და მაინც მარტო ხარ? იქნებ ყველაზე კარგი მეგობრები, ხომ ეს წიგნები? ჩამოგართმევ ხეთ. დამასა. ხო, აი ეს აი ჩემ მეგობრებს. დიახ. ესენერენ. ეს ამა თუ ღალატიათ ეს მე თქვენთვის. არასოდეს ესენერენ უღალატო ჩემ მეგობრებს. ამათ ვერ ნაცვალე მე. და ეს არის თქვენი ბიბლიოთეკა თუ მამა თქვენის დატოვებული? ნაწილი არის მამაში. როგორ არის, იცი, თუ ვაკეში ვცხოვრობდი მე და მე გავიყარენით მე და ჩემი ძმა ის ვაკეში დარჩა მე აკეთა. ნუ გაყრახო. არა. ხო, მაგრამ გაყრა ასოცირდება ჯგუფთან. აბა რა უნდა ვთქვა? ქართული სიტყვა. წამოვედი იმ სახლიდან და დამოვიდი. არა, წამოვედი უარესე. დიახ. ხო და ნუ ჩემი უფროსი ძმა იქ არის, მამა ჩემის ბიბლიოთეკის უდიდესი ნაწილი იქ დარჩა და როცა მოვდიოდით ჩვენ როცა გადმოვედით ჩემი ოჯახით უკვე აქ. დიახ. მივიღე გადაწყვეტილება რომ 1000 წიგნი წამომეღო საუკეთესო, ნუ საჩემოთ, საუკეთესო. აი აქ რასაც ხედავთ ახლა 1000 წიგნი. ისე ჩვენს ბიბლიოთეკაში დაახლოებით 8000-მდე წიგნი. ერთ-ერთი საუკეთესო ბიბლიოთეკა საქართველოში. და ბიბლიოთეკა იქით იყოს და ეს სახლი მას მერე ან მას მერე გაიყარეთ მასთან რაც მილიონი იშოვეთ. არა, მანამდე ეს ხო. და ეს მილიონი სად ვინ გაშოვნინათ? არა, ვერ ვიშოვე, ვერა. აბა, ეს სახლი როგორ ოპოზიციაში იყავით, არ მუშაობდით, ფორუმს რა შემოსავალი ქონდა ახლა? ო ვანო, წეღან ახსენეშე, რომ ისეთი ოჯახიდან ხარო და ისეთი ოჯახიდან ვიყავი ახლა. მაგრამ ეს ოჯახი მაშინ სხვა ფულის ერთეული იყო და ასე შემდეგ. ერთ წუთ. მამა ჩემი ლევანსანიკიძე იყო ერთ-ერთი ყველაზე ანაზღაურებადი მწერალი საქართველოში. მე როარ მოგატყვილოთ ახლა მარტო უქარქაშო ხლებში რამოდენმე ასეული, ათასი საბჭოთა მანეთი ქონდა აღებული, კი. დიახ. კი. რა თქმა უნდა. ამიტომ გაყრა არ ნიშნავს მარტო იმას წამოსვლას, ხო? იქ ყველა ორმხრივი პასუხისგებლობა იყო. ვიყრებით, ყველაფერი იყოფა, ხო? და ნუ ასე მოხდა. დიახ. წამოვედი და. ანუ ეს არის სახლი, სადაც ჩაგწერეს, ხო, ფარულად? ეს არის სადაც ჩამაკარტიჩკეს. სადაც ჩაგწერეს? ამ ოთახში? ამ ოთახშიც, კაბინეტშიც და სამზარეულოშიც. აი იქ რო შევიდეთ სხვა რა ხარ წინა არა წავედით ხო და აი იცი რა მაინტერესებს ბატონო გუბას პოლიტიკოსობა ერთია წესიერ ქვეყნებში რა თქმა უნდა აი ავიღოთ დასავლეთის რომელიმე ქვეყანა ხო მაგრამ ჩვენაირ ქვეყნებში პოლიტიკოსობა ეს არის ჯვარი სიამოვნება თუ ფული შომის საშუალება არა სხვა ქვეყნებში წეს აა სხვა ქვეყნებში სახლებში წერენ ადამიანებს პოლიტიკოსები უმეტეს ქვეყნებში ისაც ჩვენ ქვეყანაში ხდება. ანუ სოფლიოში დემოკრატიული სამყაროს წილი არის ალბათ 1/4. დანარჩენი არის ავტორიტარული და ჩამორჩენილი ქვეყნები. დიახ. ამიტომ ჩვეულებრივი არის ჩამორჩენილი ქვეყნები ვიდრე დემოკრატიული და განვითარებული. დემოკრატიული სამყარო არის გამონაკლისი. ამიტომ ეს მარტო საქართველოში არ ხდება. თქვენ დემოკრატი ხარ? რა თქმა უნდა. ამ ქვეყანაში არის თქვენი ადგილი? თუ ჩამორჩენილია ეს ქვეყანა, არ არის დემოკრატიული, ხო დაიტანჯებით აქ?
როგორ არის ეცი ახლა დემოკრატია არის დემოკრატია არის საშუალება თორე მიზანი არის უსხო რაღაცა ჩემთვის დემოკრატია უმაღლეს კატეგორია არ არის რა თქმა უნდა აბა რა არის მაგას სამართალი დიახ და სიმართლე და დემოკრატია როგორც სიმართლეს და სამართალს არ ემსახურება ის მე მახინჯი ხდება და მე გადაგვარებას იწყებს იცით რა ეს ისე მელაპარაკებით თქოს მე ვიყავი თუნდაც 2012 წლის მოწვევის პარლამენტში დეპუტატი, რატო ვერ აღადგინეთ სამართლიანობა? თქვენ ხო ამას წერდებოდით, მე მახსოვს თქვენი გამოსვლები, ხო? როდესაც ოცნების საარჩევნო კამპანია იყო, ხო? ამბობდით რომ აღდგება სამართლიანობა, ეს იყო მაშინდელი თავარი დაპირება, ხო? მე ქუთაის საარჩევნებს თქვენ უწოდეთ ლენინგრადის ბრძოლა, ხო არ მეშლება? სტალინგრადის, ხო, სტალინგრადის ბრძოლა უწოდეთ, ხო? რატო ვერ აღადგინეთ სამართლიანობა? ისევი თქვენ იმდროინდელი უმრავლესობის წევრი იყავით, მაგრამ თქვენი ხმა არავის არ გაუგია. ხო, ნუ ახლა ვინც ვერ გაიგო, თუ არ მოიკითხავთ, ვერ გაიგებთ ახლა. საჯაროს. კი არ გეწყინოთ ჟურნალისტებს, მაგრამ ჟურნალისტები ხართ ინტრიგების ხალხი. განსაკუთრებით ქართული ჟურნალისტები. რასაო, პოლიტიკოსები ხო სულთის თაფულაშათარე ხართ? ერთი წუთი. ნუ ნერვიულობ, შეთავზე რატო იყო? არ ნერვიულობ. ეს ერთი. ჟურნალისტებს საერთოდ არ მოგიკითხეთ, არასოდეს არც ერთი ჟურნალისტი ჩემთან 4 წლის განმავლობაში არ მოსულხართ და არ გიკითხეთ თქვენი კომუნიტეტი რა საკეთებს. ხო არასდროს არ მოსულხართ. მოდიოდით სულ, აი იმან იმაზე რო თქვა, რატო თქვა და თქვენ რა აზრის ახ. არასოდეს არც ერთი ჟურნალისტი არ მოსულხართ და არ გიკითხეთ. ბატონ გუბას აგერ აუ დიასპორებისა და კავკასიის საქმეთა კომიტეტს რო უდგახართ სათავეში, აბა რა გააკეთე, აბა მოგვიყევით. ერთი წუთი სამართლიანობაზე კითხეთ. ერთი წუთი მაგას დაგაქცევთ პასუხს. სამართლიანობის აღდგენა, მე არა ვარ ჯალათი და მე არ ვიყავი ესა, რა ქვია, პროკურორი ხო? აბა რატო პირდებოდით მაშინ არჩევნების წინ? ისა, ერთი წუთი რა, რასაც პირდებოდით, პირდებოდა ყველა. დიახ. და ვისაც უნდა გააკეთებ, იმან არ გააკეთე. ვინ არის ეს? აი დღევანდელი ოცნება თუნდაც. მე ხო 3 წელი უკვე ვარ დავასრულებ. 3 წელი ხო აღარა ვარ იმ პარლამენტში. კი. ხო? რატო არ ახორციელებენ? ესე დამნაშავე მე არ ყოფილი. არა, მე იმ წლებზე გელაპარაკებით კაცო. ამ წლებზე კი არა. ერთი წუთით რა. ადამიანისგან ნუ მოითხოვთ იმას, რაც ღვთაებრიობას განსაზღვრავს. მე მქონდა. ასე გაურბი ხართ? არავითარ შემთხვევაში. ისევ გიმეორებ, ვანო. მე მეგონა რომ შენ შემეკითხოდე აბა ბატონ გუბას ახლა მაინც გითხარით რა გააკეთეთ მაშინ კომიტეტის თავმჯდომარე ისევე იმას აგრძელე ვანო ნუ მომთხოვ პროკურორობას ნუ მომთხოვ მოსამართლეობას ეს მოთხოვე იმათ მათთან უნდა მიხვიდეთ და მათ უნდა გითხოთ მიბავ მათთან ხო მათაც ვეკითხები ხოლმე მაგრამ მე კითხულობ იმ პერიოდზე როდესაც თქვენ აქტიური მეოცნებე იყავით ისე გიყვართ ოცნება მეოცნება რო მეოცნება მე არასდროს არ ყოფილვარ და საერთოდ მეოცნებეობა რაღაც ნაცარქექიას ის არის საქმიანობა მაშინ რატო გახდით ოცნების წევრი ამოცანა იყო ის რომ სააკაშვილი იყო სასწრაფოდ მოსაშორებელი ქვეყანას. ანუ ოღონდ სააკაშვილი წასულიყო და ეშმაკსაც შეეკრებოდი. რა თქმა უნდა, ჩერჩილის სიტყვებს იმეორებ ახში. დიახ. და ან ასე გამოდის, ხო? მაგრამ თუა ჩერჩილმა. მაგრამ ჩერჩილი არ დაიჩემო ახლა ავტორობა. არა, არ ვიჩემე, მაგრამ ამას რაც ახლა ვიტყვი, ჩერჩილი არ იტყო და მაშასადამე რა გამოდის? ოცნების დამფუძნებელი ეშმაკი იყო და ამიტომ შეეკარეთ. აი, კარგი რა ვარო. ლოგიკა ხო ეგარი არა? არა, არა, ლოგიკა არა, საკუთარ ლოგიკას გაურბე ხარ ახლა. ჩერჩილმა თქვა, რომ ადოლფ ჰიტლერი რო წასულიყო ეშმაკის წინააღმდეგ, მე შევეკრებოდი ეშმაკს. ეს თქვი ახლა. ამიტომ ახსენე ჩერჩილი, იმიტომ რომ ვიცი შენი მახეების დაგების პროფესიონალიზმი. და ვერ გაგებთ ახლა? არა, გაგაბით მახეში. ძინა ივანიშვილი ნამდვილად არ არის ეშმაკი. მე მასთან მაქვს პრეტენზიები ქვეყნის საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ ხი ბიზნესი რო ეშმაკი არ არის, მაგაზე რა თქმა უნდა. მაშინ ერთ მახეს დაგიგებთ ოღონდ. მე მგონი რეკლამაზე უნდა გავიდეთ, ხო არის რეკლამისტრო, ხო? ხო. ეხლა ოღონდ არ თქვათ რომ მე ისე წარსულში ტრიალებ, არ ტრიალებ წარსულში. ხო, აბა მომავალში როგორ ვიტრიალებთ? მომავალს ვიტრიალებ, ჩვენ კიდე გვაქვს 9:00 საათი. თქვენი ადამიანი არ ხართ თავის დროზე ხალხს. აჰა. ნახირი რო უწოდეთ, პასუხი რეკლამის მერე გამეცი, ხო? კი ბატონო. Так. Моклет Губас ბატონო, რეკლამამ გაიარა, კითხვას დასმულა. გაგიმეორებთ მაინც. თქვენის ადამიანი არ ხართ? ის პოლიტიკოსი?
2007 წელია თუ არ მეშლება, როდესაც მოსახლეობას ხალხს ნახირს ეცახდით. დავაზუსტოთ. დავაზუსტოთ. უნდა მე ვთქვი, მაგრამ მე ხალხი არ მიგულისხმე. აბა მიგულ. დავასრულებ, ანუ მე ვიგულისხმე ის ადამიანები, ვინც 20 ლარზე იყიდებოდა, მაშინ 20 ლარზე იყიდებოდა ნახატ 15-ს. დღესაც ავთვლე. ვინც საკუთარი ქვეყნის და ქვეყანას თავი დავანებოთ საკუთარი შვილების მომავალს ყიდის 20 ლარად, 15 ლარად, დღესაც ვთვლი რომ არის საქონელი. ხო, მაგრამ პოლიტიკოსი, რომელიც თუ ის ადამიანები წეღან თქვენ მეუბნებოდით, რომ ნებისმიერი ადამიანი არის საქართველოს მოქალაქე, ვინც საქართველოს სააკაშვილიცო, ხო? და პოლიტიკოსმა მე მგონი ადამიანებს საქონელი არ უნდა ეწახოს. ეს თქვენი საბედის წერილშეცდომა არისო? ხო, ვერ ვიტყვით რომ ესაც ჩაგიდეს ნაციონალებმა. არა მარტო საქონელი, არამედ საქონელზე უარესია ეს. საქონელს რაღაცა სარგებელი მაინც მოაქვს და ადამიანი, რომელიც ფულზე ყიდის საკუთარ ხმას, არის საქონელზე უარეს. ეს იგი არ ნანობთ. რა ნანობ, ეს არის ჩემი მოსაზრება. იმიტომ რომ დიფერენცირებ, კი, ყველა მოქალაქე უფლებებში და მოვალეობებში ერთნაირია, მაგრამ ყველა ერთნაირი არ არის. მე მგონი უნდა განვასხვაოთ ღირსეული მოქალაქე, უღირსი მოქალაქისაგან. ხოთაშურის ეს ამას არისტოტელე მოგვიწოდებს თავის დროს. სახელმწიფო რომელიც აღარ გაარჩევს ამას, ის სახელმწიფო არსებობას ამთავრებს. ხო, მაგრამ მედალს ორი მხარე აქვს. მეორე მხრიდანაც შევხედოთ, ქვეყანაში სადაც არის ძიმე სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა, ხო? ის 15 ან 20 ლარი ადამიანისთვის იმ კონკრეტულ სიტუაციაში შესაძლოა საისოცხლოდ აუცილებელია და მეტი გზა არ აქვს ადამიანს. არამდენ რამე არის ზღაპრების რა. გაჭირვება არ არის გამართლება. გაჭირვება არ არის გამართლება. ბებიაჩემა ნინა გელოვანმა, რომელიც დაქვრივდა ომის დროს, ბაბუაჩემი დათიკო სანიკიძე დაიღუპა მარუხის უღელტეხილზე. გაზარდა 5 შვილი და მარტო ბებიაჩემს არ უქნია ესა. ყველას ბებიას აქვს ეს გაკეთებული. და გაჭირვების დროს არც ნამუსი გაუყიდია, არც მოუპარავს, არც უქურდია და არაფერი არ უკადრავდა. ამიტომ ერთ წუთი დავასრულებ, ანუ რა, როცა შეკითხოს მისვამ, ჩემი მოსაზრება გავამატკმევი. ამიტომ მე გაჭირვი და ის 15 ლარი რამდენ ხანს ყოფნით, მითხარი? რამდენ ხანს ყოფნით და 4 წელი მე და ეს ქვეყანა კარგავს ასე 4-5 წელიწადს. მაქვს უფლება გიპასუხოთ? კი ბატონო. ის 15 ლარი შესაძლოა ადამიანს ერთი დღით მაინც მიეცა იმ 15 ლარის საშუალება, რომ პური იყიდა მინიმუმ და შვილები ყავდა მშიერი. მე არ ვამართლებ, რასაკვირველია, მე სხვა რამეს ვამბობ, რომ პოლიტიკოსი, მით უმეტეს თქვენნაირი ადამიანი, არ უნდა ეძახდეს ადამიანს აქომდეს. მაგრამ თქვენ ოდესმე გაჭირვება გინახავთ? ყოფილი ეგეთი დღეებიც, კი, და ჩემს ოჯახსაც უნდა. რომ შეერი ყოფილი ხართ? კი, კი. როდის? ახლა ეს წარსულში თუ თქვენს ახალგაზრდა პოზიციაში ვიყავ მაშინ. დიახ. მაშინაც მქონდა ეგეთი შემთხვევები, როცა ადამიანები ხელს არ მართმევდნენ და მეზობლები აღარ მესალმებოდნენ. ნაციონალური. მოდი ერთ რამეს ვიტყვი რა. გამართლება, ვანო, არ შეიძლება ადამიანის, რომელიც თავის სულს ყიდის და თავის ქვეყნის მომავალს და თავისი შვილების მომავალს ყიდის. არ გაამართლო არასდროს. არა, არ ვამართლებ. მე გეტყვი დემოკრატიაზე მკითხე, თქვენ დემოკრატი ხართ, ბატონ გუბას? დემოკრატიის სამშობლო ცოტახანი მაცალი 45 წამი. დემოკრატიის სამშობლო არის ათენი. ათენში იყო სხვადასხვა ტიპის და მოვალეობების და უფლებების ადამიანები. ყველაზე დიდრები და შეძლებულები მიდიოდნენ ჯარში. ნაკლებ შეძლებულები ფლოტზე. უფრო ნაკლებ შეძლებულები მეხოფეებად მიყავდათ. მონები არასოდეს არ გაყავდათ. იმიტომ უპოვარი არასოდეს სანდო არ არის ქვეყნისთვის. ჩავჭიქი? დროც დაგრჩათ. და ამიტომ ამ დროს გამოვიყენებ კითხვისთვის. და ძალიან ცუდი რამ უნდა ვიკითხო? ოღონ მართლა ძალიან ცუდი რამ. თქვენ როგორც პოლიტიკოსმა არ გაყიდეთ თქვენი სული, როდესაც ჩვენ რეკლამის დროს საუბრობდით 2007 წლის 7 ნოემბერზე, თქვენ ძალიან კარგად იცოდით. ერთ წამით, ახლა მე მომეცით 45 წუთი, რომ კითხვა ჩამოვაყალიბო. 7 ნოემბერს ყველამ ვიცით, რომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც ნაციონალურ მოძრაობას მაშინდელ შინაგან საქმეთა სამინისტროს აფინანსებდა, ყოველ შემთხვევაში მოარული ინფორმაცია ასეთია, ბიძინა ივანიშვილი. თქვენ ეს იცოდით, ჩემზე კარგად, ოპერატორებზე კარგად, ხალხზე კარგად,
კარგად ვინც ეს ვინც გიყურებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც შეეკარით 2012 წელს ბიძინა ივანიშვილს. ჰქონდათ ამის მორალური უფლება? ერთხელ ეს კითხვა დაუსვი სხვა კონტექსტში მორალურ უფლებაზე და ის რესპონდენტი გამიაწყენდა, მაგრამ იმედია თქვენ არ განაცხენდებით. ვარნო, როგორ არის ცე საქმე? ჯერ ერთი მე არავის არ შევკრიბავ, თვითონ გადმოვიდა ოპოზიციაში, ეს დავაზუსტოთ, ყველას ავთხო რა. ყველას ავთხო. მე არ შევერთებულ ვარ ბიძინა ივანიშვილს, ის შემოგვერთდა ოპოზიციას მაშინ. პოზიცია შეიცვალა მაშინ. ეს დოკუმენტურად არის დადასტურებული, როცა მან წერილი გამოაქვეყნა, რომ 26 მაისს მიხვდა ის, რომ თურმე სააკაშვილი არ ვარგა, ხო? მეტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დაუჯერეთ მერე. და მე ვინა ვარ, რომ ადამიანი, რომელიც ამას ამბობს, იმას რევიზირება ჩაუტარო. ვინა ვარ მე? რა უფლება მაქვს? მე ჩემ თავს რასაც ვთხო, იმის მიასეც არ ვთხო არავის. სხვათა შორის საკუთარ თვილებს არ ვთხო, მიასეც. რასაც საკუთარ თავს ვთხო. ხო. და რატომ გვგონია ძალიან ღრმა თავი დარწმუნებული ქრისტიანულ ეგარე. და ვინა ვარ მე, რომ ბიძინა ივანიშვილზე მეთქვა რამე? კაცმა მიიღო გადაწყვეტილება, მან ძალიან სერიოზული როლი ითამაშა საქართველოს ისტორიაში, იმიტომ ოპოზიციის მთავარი პრობლემა იყო კონსოლიდაცია და ბიძინა იყო კონსოლიდაციისთვის მოსული და მან მოახერხა ესა. და ეს ქვეყანა კიდე რას გადარჩა მაშინ? კიდე საერთესაკითხო. იქნებ იმიტომ მოვიდა ივანიშვილი, ან როგორც თქვენ ამბობთ, გადმოვიდა ოპოზიციაში, რომ ოპოზიციის ნიველირება მოეხდინა. არა, ეგ ვარაუდებია ხა რა. არა, ამ ვარაუდის ნიველირება რას ნიშნავს? ის რომ აი ოპოზიცია აღარ ყოფილიყო, ფაქტია, რომ დღეს ოპოზიცია აღარ ყოფილა. არა, ჩემო კარგო, არა. მე ორად გავყოფ ბიძინას პერსონას, ორად გავყოფ პოლიტიკაში, რა თქმა უნდა. ორად გავყოფ ბიძინა 2012 წელს და ბიძინა თუნდაც 2018 წელს. ძალიან დიდი სხვაობა. მაშინ იყო ლომი იყო რა. აი ლომი იყო. განსხვავებულ მოსაზრებებსაც ისმენ და ძალიან ხშირად თავის მოსაზრებაზე უარი უთხია და სხვის მოსაზრება გაუთვალისწინებია. ძალიან დიდი სხვაობა. სამწუხაროდ. ის იყო ლომი მაშინდელი ბიძინა. და დღეს? დღეს აღარ არის ლომი ეს. ხო, ცოტა უცნაურია, რომ ლომი აღარ იყოს ლომი, მაგრამ ესაც თქვენი მოსაზრებაა. ხო, არ არის, არა, იმიტომ რომ ის რაც იყო მაშინ, მე მგონი ყველა ადამიანი თანხმება ხა ამაში, რომ 2012 წლის ბიძინა უფრო მაგარი იყო, ვიდრე დღეს. დღეს აღარ არის ბიძინა მაგარი. სამწუხაროდ. და დღეს რომ გადავიდეს ოპოზიციის მხარეს ივანიშვილი, ისევ მიხვალთ მასთან? ისა, ვანო, რამდენჯერ უნდა დავაზუსტო? არავისთან არ მივდივარ მე. ჩემ ცხოვრებაში მე არავისთან არ მივსულვარ. სხვები მოდიან იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც მე ვარ. ხო და თქვენ პოზიციაზე რომ გადმოვიდეს, კარგია. რა თქმა უნდა, ისევ გაგიმეორებ, რა უფლება მაქვს და მე ვინა ვარ, ვინმეს ბილეთები გავყიდო? მე არა ვარ მოლარე, რომ გავყიდო ოპოზიციის ბილეთები. ამის უფლებას ჩემ თავს არ ვაძლევ. რა უცნაურია ეს, არა რომ თქვენს პოლიტიკურ ბექგრაუნდში აი ხლა გამახსენდა მოლარეობაზე, გაყიდვაზე, რომ ხშირად ფიგურირებს ფული. აქ სადა ხშირად სადანახე, ჩემო კარგო. ყოველ შემთხვევაში, ამდენი წელი გავიდა მას მეერე, ხო? და აი ქუჩაში რომ გავიდე და ადამიანი გავაჩეროთ, ყველას ახსოვს ეს ფრაზა, აი რომ მოდიოდით გადაღებაზე, ხო, ოპერატორებიც მაგას იხსენებდნენ, რა იმ ფრაზას მილიონი დავიშო ერთამდე. ის მოხდა აქ, აქ ჩაწერა. ვინ ჩაწერა? როდის? რომელ წელს? არც ის არ ვიცი, როდის ჩამწერეს. დიახ, როგორ უნდა გეშოვათ მილიონი? არაფერი, ძალიან საინტერესო, ვინც ამას ლაპარაკობს. ახლა უნდა მაცალო ერთი წუთი. ორი იყოს. ხო. აბანი, როცა ამაზე საუბრობენ, ახლა ჯერ ერთი ის, რომ ადამიანს ვინმე დაუშალა, რომ ფული შოვოს? არა. აკრძალულია საქართველოს. შემდეგ. იმ ჩანაწერში ძალიან ცხადად ჩანს. ხო? სადაც მე ვამბობ, რომ პოლიტიკას უნდა დავანებო თავი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემო კარგო. და უნდა ვიშოვ მილიონი. თან ვარ ჩემს ოჯახში, ჩემ მეგობართან ერთად და ცოტა სასმელსაც მივირთმევდით მაშინ. ხო? ეს ერთი. ვინმეს რამე? მე ძალიან განსხვავდება ჩემი პოზიცია იმადგან, ვინც ხელისუფლებაში მოდიან, პოსტებზე მოდიან და იქ შოულობენ ფულს. ახლა ვიხილავთ ძალიან ბევრ მოხელეს,
რომელსაც პასუხს მოთხოვენ, რომ ცალ-ცალი კალოშებით რომ მოვიდნენ და მერე მილიონერები რომ მიდიან აქედან. ეს ერთი. მერე მეორე. ცოტა უკმარისობის გრძნობა და უსამართლობის გრძნობა მაქვს დარჩენილი, იმიტომ რომ სულ ამ ჩანაწერზე საუბრობენ და სხვას ვისაც ჩაუწერეს და გამოუქვეყნა, როგორ შეიძლება იმაზე საუბარი? ვარ, როგორ არის ცი? ჩემი ოჯახი არის ძალიან სტუმართმოყვარე ოჯახი. სტუმარი უყვართ სანგიძეების ოჯახში, ჯერ კიდე მამაჩემისგან მოდის ესა და ბაბუებისგან საერთოდ, ხო? კეთილი იყო ჩემ ოჯახში მობძანება. მაგრამ 4 მილიონი კაცი მაში რომ მომაკითხავ სახში, როცა მასპინძელი სახში არ არის, ეგრე არ გამოვა რა. დაანებონ ჩემ ოჯახში ტრიალს თავი. არსებობს ადამიანისთვის პრივატული სამყარო და პრივატული გარემო და არეალი, ხო? ეს ჩემი პრივატული არეალია. ყველამ ბოდიში მოიხადოს, როცა ჩემს მილიონზე და ჩემს ჩანაწერებზე საუბრობს. იმიტომ რომ ვინც ამას იმეორებს, სხვათა შორის შენს, თანამონაწილე ხდებით აი იმ უკანონობის, რაც აქ მოხდა. იცით რა? ვერატყოფ ამას, რომ ეს ასეა. თქვენს ნათქვამში არის ლოგიკა, მაგრამ ბოდიშს მოვიხდიდი მეც. მე რატო ვიმეთქვით? თქვენ 4 წელი ამ ჩანაწერების გასაჯაროების შემდეგ იყავით ხელისუფლებაში. ნუ და ხელისუფლებაში რომც არ ყოფილი. თუ ჩვენ ვაშენებთ წესიერ დემოკრატიულ ქვეყანას, მინიმუმ უნდა მიგემართათ სამართალდამცავ. არავითარ შემთხვევაში. არა. ეს ჩაშვება იქნებოდა და ცუდი ჭობა იქნებოდა. რა თქმა უნდა, აბა. რა თქვია? რა თქმა უნდა, აბა. არ უნდა გამოძიებული, ხო ვინ ჩაიწერა, რატო ჩაიწერა? არავითარ შემთხვევაში. რომელ წელს არის დაახლოებით ჩაწერილი? არ ვიცი რა, ვარნო, არა, არა. უკვე ივანიშვილი ჩანს. არა, არა, ეს ბიზნესა საერთოდ არ არის მაშინ, საერთოდ არ ჩანს, ეს არის სადღაც. რა ვიცი, ნუ 2008-მდეა მე მგონი რა. არა, არა, ეს მილიონი საკითხი არის ჩაწერილი. მე მგონი ბიზნესა გამოჩენილია უკვე. მე მგონი არ ვიცი, ანუ ახლა ამას დიდი მნიშვნელობა არა, ოპოზიციაში ვარ რა. ყოველ შემთხვევაში ბიზნესა არ არის ჯერ პოლიტიკაში შემოსული და არ აქვს განცხადება გაკეთებული, ხო? ეს ნამდვილად ასე არის, ასე მახსოვს მე, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ერთი რამ როგორ ჩანს ვერ თქვენი უფლებები დაგეცვათ. როგორ ჩანს ვერ გაიგეთ მე ჩემი ნატურა, ხო? მე არავარ ჯალათი არავის. მე საერთოდ არც მომიკითხია. საერთოდ არც სპეციალისტები არ მომიყვანე და ისიც არ ვიცი დღეს მიწერენ თუ არა. დღეს იბერია სამი კამერა გიწერთ ისე. არა, იბერია მიწერს, კი. და ეს ლეგიტიმურია თქვენგან, იმიტომ წინასა შეთანხმე მასპინძელი სახლში დაგხვდათ. მაგრამ უჩემოთ რომ აქ შემოხვიდეთ და რაღაცები დაამონტაჟოთ, კი არ გეწყინოთ, მაგრამ თუ წაგასარეთ ეხლა გავარ. იარაღები მაქვს ძალიან ბევრი და დაგიშვებთ უყვალას რა. ეს უნდა დაგეშვათ იმათ, მე არ გავარ უშრობის თანამშრომლებს, მაგრამ დაგიმონტაჟოთ. გამორიცხულია მე განცხადებებით ვიარო სამინისტროებში და აი მე რო ჩამიწერეს, იქნებ ისა გამისინჯოთ სახლე. არ არის ასე, მე ესეთი ადამიანი არა ვარ. გამორიცხულია. კლასიკური გაგებით მე, პოლიტიკოსიც არა ვარ. აი დღესაც პოლიტიკო არა, არა. მე ვარ თავისუფალი ადამიანი და მე დამგეშარ ჩემმა დედმამამ იმისთვის, რომ ვიბრძოლო ამ ქვეყნისთვის. იმიტომ რომ ამ ქვეყნისთვის ბრძოლა ჩემს საფეხბურთო არ არის, ეს არის ბრძოლა ჩემი შვილების მომავლისთვის. ეს არის და ზედმეტად კარგად ვიცი მე ამ ქვეყნის წარსულიც, აწყოც და აქედან გამომდინარე მგონია რომ მომავალიც, რომ ქართველები, რომლებიც დაკარგავენ თავის საცხოვრის, ქართველები გაქრებიან ერთთაობაში. და ჩემ შვილს ექნება ყოველთვის პრეტენზია, ისა პრეტენზია ჩემს მიმართ. ეს არის ძალიან მარტივი არის რა. მე თანამდებობისთვის ერთ რამესაც გეტყვით. 4 ჯერ ვიყავი 4 მოწვევის პარლამენტის დეპუტატი. ხო, 4 ჯერ ვიყავი პარლამენტის წევრი. ხელისუფლების 30 წელი ხდება გაისად, როცა მე ქართულ პოლიტიკაში ვარ, რასაც ქვია პოლიტიკაში ყოფნა, ხო, ეროვნული მოძრაობიდან მოყოლებული. ამ 30 წლის განმავლობაში 5 წელი ვიყავ მე მარტო ხელისუფლებაში, 1 წელი ზვიად გამსახურდიას დროს და 4 წელი ახლა წინა პარლამენტში, ხო? და კიდე ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს დამთხევა არ არის და შემთხვევა არ არის, ხო? არასოდეს მე პარლამენტში არ შევსულვარ სახელისუფლებო ბლოკიდან. მე ყოველთვის დეპუტატი ხდებოდი ოპოზიციიდან, ქუჩიდან. თუმცა ძველი დროისგან განსხვავებით 30 წლის თავზე 29 წელია, ხო, პოლიტიკაში ხარ. დღეს თქვენი რეიტინგი ისეთი მაღალი აღარ არის, როგორც არა, არანაირი სურვილი არ მაქვს.
ეს ხათაშორის ჩემი რეიტინგი როცა მაღალი იყო ჩემს ახლობლებს და ჩემს ოჯახის წევრებს ვეუნებოდა ეს არის ძალიან ცუდი მე რეიტინგი არ მაინტერესებს ჩემთვის თავი არის გავლენა რამდენად უსმენენ ადამიანები ჩემს მოსაზრებებს ხეს უსმენენ რა თქმა უნდა ეჭვი არ შეგეპაროთ არასოდ უმეტესობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს როცა ტელევიზიაში დამინახავენ ეს ვიცი დანამდვილებით აღარ ვთავენ სხვა პროგრამაზე. იმედი მაქვს რომ ამ ინტერვიუზე ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩემ მოსაზრებას მოუსმინონ, თუნდაც ჩემმა ოპონენტებმა. ინერვიულონ, ვენები დაიგლიჯონ, ნერვები დაიგლიჯონ, მაგრამ მომისმინონ. კატასტროფა პოლიტიკებისთვის, არა რეიტინგი კი არა, დაბალი რეიტინგი არა. კატასტროფა არის როცა მას აღარ უსმენენ. რო გადაგრთავენ, დაგინახავენ და გააგრძელებენ მერე სხვა არხებზე გადასვლას. ხო და მოდი ახლა თქვენი ნერვიულეთ, ვინაიდან მე მაინც ჩემი ოპონენტი ხართ. ხო მე მგონი ნერვიულობ კეთყობათ არის შეიძლება მაშინ. ანუ შენ არის ჩემი ნერვიულობა როგორ გამოიხატე, არ გინახავს. არა რატომ არ გირჩევ რომ ხო არ ვნახავ, მაგრამ მაინც ვკითხავ შეიძლება ამ კითხვის მერე ვნახო ეგ ნერვიულობა, მაგრამ მაინც კამეჩის ნერვები მაქვს ანუ მე მაქვს მოთმენი ძალიან დიდი სულა. მითუმეტე. მითუმეტეს ახლა მე დაშენ არაფერს აჩუბარი არა. მითუმეტე მეგობარი ხო. აა მადლობა, მაგრამ მითუმეტეს თუ გაქვთ კამეჩის ნერვები, ამასაც კითხავთ. ესეთი მოსაზრებაც მუსირებს საზოგადოების შენობა მცირე ნაწილში გარკვეულწებში რომ აა რომ ბერიშოვა მილიონიო, ამიტომ გამიჩნდა ოცნებასო. აი მე ბელა რა ვქნა. ბელა რა ვქნა. ესე გროვერ ვიშოვე, ამიტომ გამოვიკეცი იქიდან. მე მახსოვს თავის დროზე თუ არ მეშლება გაზეთ ვერსიაში გამოქვეყნეთ ჯერ თქვენ კიდე ხალ პარლამენტის წევრი ოცნებაში კოალიცია არ აქვს დატოვებული ფორუმს მაშინდელ თქვენ პარტიას ფორუმის ერთი შეხვედრა ერთი გავიგე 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 გორნა გამოიყო ოცნებას და ეს კულა სადა სა ერთ-ერთი შეხვედრის აქტივს ახალი არ არის რატომ სადა გაზეთში დაიბეჭდა. და გაზეთმა რო დაბეჭდა, გაზეთები ჭეშმარიტა ბიბლია თუ რა არის? წერი ქონდა ამ გაზეთში. ვინის ქონდა რა? ჟურნალისტი ესწრებოდა აი. ხო, მე შენი ჯერმე რა. შენი. აა, ეს იმაზე ახო, პარტიის. კი, ის ხო, ხო, მაგრამ იქო ლაპარაკობ მე რომ ფული ვარ მაშოვე სამედო. აა, უცნება როგორ უნდა დატოოთ კოალიცია ფორუმმა. ხო, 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 ხო. ანუ ჯერ სანამ გაცხადებოდა მეთქი რომ დაძაბული ურთიერთობა. იყო ასე, დაძაბული ურთიერთობა კი არისო, ხედავდით რომ უკვე აღარ და იქეთქეს საქმე რაც ჩვენი სურვილია. ახლა რა შეეხება იგივე თემას, ხო? ვინმე მაჯაზე წამავლო მე ხელი ფულს რო შეულობდი? არა. არა? აბა გრძელიენები რატო აქვთ? იმ ჩანაწერიდან გამომდინარე გვაქვს ჩანაწერი. ესე იგი ისევ აგრძელებენ ჩემს სახში სტუმრობას, ისე რომ მე სახში არავარ, ხო? მოითხოვე ამ შემთხვევაში შეხედე მომისმინე ეს ჩანაწერი გამოაქვეყნა სააკაშვილის ხელისუფლება, ხო? მერე გამოიმეორა ბიძინა ივანიშვილმა, ხო? ვერიშოვა მილიონი, ხო გახსოვს? ხო. ამ შემთხვევაში სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი არიან ერთნი. იმან ჩაწერა ეს იმეორებს. ერთნი არიან. შესადამე? მაშა სადამე რა? ჩემთვის ერთი და იგივეა. ჩემთვის არის ერთი და იგივე. ხო და ესე თქვენ შეცდომაა რომ ვერ გამოიცანით. და ისე რომ ახალი აღმოჩენა გავაკეთე, 2012 წლამდე თუ 11 წლამდე ერთად არ იყვნენ, თუ მეშლება რა მე. თუ სიზმარი ვნახე. არა, ეგ ტრაგედიაა. და სიზმარში ნუ გენახა თუ არ წასულიყავით. ვიმეორებ, ვიმეორებ, ვი რაო, სადაც ისე არ შესულიყავით ფორუმზე ამჟამ. კი, ბოლოები მიყვედით ფორუმი. აი, ისა, ვანო, გაასწორე საუბარი რა. არსად არ მივსულვართ. დაგიწახათ. თვითონ გაიჩინა სური 4 თვე გახსოვთ რომ საერთოდ კი ბატონო მაგრამ რადიო დუმილი ქონდა ფორუმს გამოცხადებული. და ვინმე მივიდა და ვინმე ეხვეწა და ვინმე მიუგზავნეთ? გამოვიდეს თქვას. თვითონ აგზავნით და აქეთ ხალხს. ამიტომ სწორად შევაფასოთ რა. სწორად შევაფასოთ როგორც იყო. არავის სამათხოვრო ფორუმს არ ქონდა მაშინ არაფერი. და ერთის სიტყვა არ დაგვისველებია ჩვენ თუ დაგვიძახებ, ნეტა. რიგში რო იდგნენ აქ პარტიები. თუ არა დაადასტურო საპირისპირო რომ ვინმე მიუგზავნეთ ახლა ჩვენ და იქნებ მიგვიღო რა. 4 თვე არ უნდა და მას ფორუმის იმ ალიანსში გაწევრიანება, მაგრამ ნახა რომ ის პარტიები რომლებიც მან გვერდში დაიყვნა, ეს იყო ალასანია და რესპუბლიკელები, არ იყო საკმარისი გამარჯვებისთვის. იმიტომ რომ ფორუმი იყო ძალიან პოპულარული პოლიტიკური ორგანიზაცია ხალხში.
და ამიტომ გახდა იძულებული მე რომ თებერვალში დაგულაპარაკებოდა. რატომ დატოვეთ ეს პოპულარული ორგანიზაცია? რა დავტოვეთ თვითონ დაშალე. ვითარება შეიცვალა. და იცვლება ვითარება. მგონია რომ ხმას კიდევ აუწევთ ამ კითხვაზეც. წეგან მითხარით რომ ჩემთვის მთავარი არის სამშობლო, ამას შეჭვი არ მეპარება, მაგრამ ფორუმის მერე თქვენ მიდიხართ ნინო ბურჯანაძესთან. ადამიანთან, რომელიც პუტინის გვერდით პაკონაა გარაზე დგას. რა ის კითხვა ყველას აწუხებს. რა გინდა თქვენ ბურჯანაძის გვერდით? იმი მესმის რომ ნათელ მირონობა გაკავშირებთ და ასე შემდეგ. გასაგებია. მაგრამ აფხაზეთის და ცხინვალის აი შეგეკითხები. აფხაზეთის და ცხინვალის დაბრუნება მე მგონი გვინდა ხო კიდე? თუ აღარ გვინდა? ამაშიც ეჭვი მეპარება უკვე. მე მგონი ჩვენ გვინდა ხო? მაგრამ ბურჯანაძე აფხაზეთის და ცხინვალის საკითხის გადაწყვეტა რუსეთის ფედერაციის ამოგდებით და გვერდზე გაწევით მოხდება ოდესმე. მითხარ, აი მართლა მითხარ და გულწრფელ. თიმას თუ ჩვენ აღიარებთ, რუსეთს აღიარებს, რომ ის არის მხარი ამ კონფლიქტში. არა, შენ ახლა ნუ მიზუსტებ რა, ეგ ტექნიკის საკითხებია. აფხაზეთის და ცხინვალის ანუ შევთანხმდით ოკუპაცია კი ამ რუსეთს უახლოესი 6 წელი ისევ პრეზიდენტი ეყოლება ვლადიმერ პუტინი, ხო? დიახ. ხო. ესე იგი, რუსეთი ამ 6 წელიწადში უახლოესი 6 წელიწადში საბოლოოდ გადაწყდება აფხაზეთის და ცხინვალის ბედი, მე ასე მგონია, დაბრუნდება ის თუ არა ერთიან საქართველოში თუ დარჩება ცალკე. ეს დიდხანს აღარ გაძლევს უკვე ეს საკითხი, ეს ჩამოკიდებული აღარ იქნება, ხო? მოლაპარაკება რო უნდა ვაწარმოოთ ჩვენ რუსეთთან, მე მგონი მეთანხმები, ხო? ამ საკითხს ერთი წუთი და ვანო რა. ახლა შენ გამეც პასუხ, როლები შეიცვალა. მოლაპარაკება, ანუ ამ ლოგიკიდან გამომდინარე, რუსეთის ჩართულობას ჩვენ ვეფერს ვერ უშვებით. ვინც ამის წინააღმდეგი ხართ, რომ პუტინს როგორ შეიძლება დაველაპარაკოთ? აბა ვის უნდა დაელაპარაკოთ? ინდონეზიის პრეზიდენტს? პასუხი გაქცეთ კიდე. ხო. რუსეთის ხელისუფლებას უნდა დაელაპარაკოს, აი ოპოზიციის წარმომადგენელია ბურჯანაძე, რა უნდა გააკეთოს? გადაწყვეტილებას მიიღებს რამე ეს სახელმწიფო პოლიტიკის კუთხით? თუ რატო რო ელაპარაკება რა? და ვანო შე რატო ნერვიულობ ბურჯანაძე? არა, ნერვიულობ აშკარად, არა მარტო შენ ნერვიულობ, არამედ ნერვიულობთ ის ადამიანები, რომლებსაც არ მოგწონთ, რომ ბურჯანაძე პუტინს შეხვდა და ამის საპირისპიროს და ამის სანაცვლოს ვერაფერს ვერ ვთავაზობთ, გარდა იმისა, რომ ჰიპოთეტური ვარიანტი, რომ რუსეთ დაიშლება ოდესმა და რუსეთ თუ დაიშლება აფხაზეთ და ცხინვალში, შენ რატო დაგიბრუნდება ერთი მითხარე? რატო არ დაგიბრუნდება? რა ჰქვია? და შვიდი ჩრდილოეთ კავკასიურ ქვეყანა რო გაჩდება, უცებ. აქედან ნახევარი ვაჰაბიზმით რო იქნება გაჯერებული. სიტყვა წალეკვა საიდან მოდის, ვანო? ლეკიანობიდან მოდის. თუ რამე იცვლება ახლა? თუ ვერ ვატყობთ ახლა? ამიტომ რუსეთის დაშლის ლოდინს დაანებეთ ქართველებმა თავი, არ დაიშლება რუსეთ. და თუ დაიშლება, იქნება კატასტროფა და მათ შორის ჩვენთვისაც. რუსეთის დაშლა კი არ არის ჩვენი ამოცანა, რუსეთის გარკვეულ ჩარჩოებში მოქცევა არის საჭირო და მოაქცევენ როგორ ჩანს, იმედი მაქვს, ხო? მაგრამ ის რომ რუსეთს არ დაველა, რა უნდა და იმის გვერდზე დგომა არნიშნავს მეგობრობას. ქართველი მეფეები ყარაყორუმში ჩადიოდნენ, ისპაჰანში ჩადიოდნენ, კონსტანტინოპოლში ჩავე, ხო, ქვეყნის მართველები, მესვეურები, მართო მეფეები არ დადიოდნენ. მესვეურები კი ბატონო. ხო. ბურჯანაძე არ არის მესვეური. კარგი, გიორგი სააკაძე დადიოდა ასე. ხო არისო მეფე? მაგრამ ის დიდი მოურავი იყო და ბურჯანაძე. აი მე ზედა რა ვქნა, დიდი მოურავი რას ნიშნავს? ანუ ახლა არ გინდა ამ თემა იმ ველზე ნუ შემოხვალ, სადაც არ ახარ სპეციალისტი რა. ხო? საქართველოს მესვეურები დადიოდნენ იმ ქვეყნების ცენტრებში, რომლებსაც ჰქონდათ აგრესიული განწყობა საქართველოს მიმართ და პრობლემები. გიორგი მეშვიდე 8ჯერ დაანგრია თემურლენგმა საქართველოს და გიორგი მეშვიდე მაინც აწარმოებდა დიპლომატიურ მოლაპარაკებას მასთან. მარტივად. რას მთავაზობთ თქვენ? ნუ ინაზებით და დაანებეთ ინტერნეტ არაგველობას თავი.
და ინტერნეტ ვაშკაცობას თავი. თუ არა და შემომთავაზეთ უკეთესი. კარგი, თავს და გამოსავალი შემომთავაზეთ. ახლა ის არ მითხრათ, რომ ტრამპი დადებს ბეჭებზე რუსეთს და ამერიკის ფლოტი შემოვა საქართველოში და ეს გავიარეთ 2008 წელში. 2008 წელი იყო დიაგნოზი ჩვენთვის. ისეთი არნახული მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების არნახული მხარდაჭერა როგორც მაშინ საქართველოს კონდო მე მგონი ეს არ გამეორდა. ვერაფერი ვერ ქნეს. ვერაფერი ვერ ქნეს. გავიგე და ვანებე პირად და ვინ უნდა აწარმოოს გავაგზელებ. მითხარით ნინო ბურჯანაძეზე უფრო გამოცდილი ძლიერი ჭკვიანი ცოდნე პოლიტიკური ფიგურა დღეს საქართველოში ოღონდ იმ მოდას ნუხართ აყოლილი რომ პოლიტიკოსი არ ჭირდება ყველაფერს. არა, ეს თქვენი შეფასება, მაგრამ მარტივ კითხვას გისმენთ? მე გეკითხები, ვინ არის მასზე გამოცდილი ახლა საქართველოში? მე გეკითხები, ნინო ბურჯანაძეზე უფრო გამოცდილი. ხო, ხლება რომ ბურჯანაძეს არ თვლიდე ყველაზე გამოცდილ პოლიტიკოსად. აბა ვის თვლი? ხო? აი მაინტერესებს. რატომ და გითხრათ? რატო მალავ? არ მალავ, თქვენ ხა იმიტომ ამბობთ, რომ უბასანი კიდე. ძალიან მაინტერესებს. აი შე რომ მე არა, აი ბევრი რაღაცის გამო. უბასანი კიძეს გადამწყვეტი პოსტები არასდროს არ ეკავა. ნინო ბურჯანაძეს ერთხელ ეკავა ორჯერ, ხო? ორჯერ ეკავა, საერთოდ ოთხჯერ ეკავა. და მარტივად მიპასუხეთ პარლამენტის თავმჯდომარეობა და მე პრეზიდენტის მოვალეობის შესრულება. და სხვათაშორის ბურჯანაძემ გააპრავა ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები მიხეილ სააკაშვილის როგორც ხო ეგრეა. მაგრამ მარტივად მიპასუხეთ, თან დრო გვეწურება. ბურჯანაძე არის საქართველოს მესვეური დღეს. რა თქმა უნდა, ბარამ. კარგი. რა თქმა უნდა. კარგი. გასაგებია. ბატონო გუბას, ყველაზე დიდი თანამედროვე ქართული სირცხვილი რა არის? და დღეს ქართული ხმლები ქარქაშიანია თუ ქარქაშო? მე ყველაზე დიდ სირცხვილად აი ბოლო პერიოდში ვთვლი ავგან მუხტარლის გადაცემას. დიახ, ეს არის კატასტროფა, სამარცხვი. და არა მარტო ხელისუფლებას, არამედ ქართული ხალხს. ეს არის ჩვენს 3000 წლოვან ისტორიაზე და წარსულზე უარის თქმა და სულში ჩაფურთხება სტუმარ მასპინძლობას. და ჩვენი ხმლები დღეს უქარქაშოა თუ ქარქაშია ჩაგებული? აღარც ხმალი გვაქვს და აღარც ქარქაში. გვეშველება რამე? რა თქმა უნდა გვეშველება რა, ოღონდ ასე არა. აბა როგორ? სამდე სამყაროს გამოცვლას დავიწყებთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჯერ დავიწყოთ საკუთარ თავის გამოცვლა და ცვლილებები დავიწყოთ საკუთარ თავში. თქვენ საკუთარ თავის ცვლილება? ძალიან სერიოზულად. ისევ გაქვთ აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნების სურვილი? დაბრუნება არ წავსულა, მე არ საფანო. გულს ხმაი ქუჩის აქციები ასე შემდეგ. თუ საჭირო გახდება, რა თქმა უნდა. დიახ, რა თქმა უნდა, თუ ამ საქმეს დაჭირდა, რა თქმა უნდა, მზათა ვარ მე ამისი და ყოველგვარ თავდაბლობის გარეშე ვიტყვი. ამ საქმის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი ვარ. და ბედნიერი ხართ? რა თქმა უნდა. ანუ ყველაფრის მიუხედავად, რაც დღეს მოყევით. ბედნიერებას განსაზღვრავს ორი რამ. მე ბედნიერების ორი სამაკ მზომელი. პირველი ეს არის ოჯახი და მეორე ეს არის პროფესია. მე ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია. და სამშობლო? პოლიტიკას არ გულისხმობ. ახლა სამშობლო, ახლა ეგ რა არის? ახლა დედის სიყვარული არის თუ არა მსაზღვრელი ბედნიერების? სამშობლო სიყვარული არის ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა. ანუ ადამიანი რო იბადება, ყოველთვის ეძებს მშობლიურ გარემოს. სანამდე ბავშვები ვართ, ანუ მანამდე ჩვენი ოჯახია, ჩვენი მშობლიური გარემო და მე რო წამოვიზრდებით და გავვირდებით და დიდები გავხდებით, მე ჩვენი სამშობლო ხდება, ჩვენი სამშობლიური გარემო. არ ვიცი, რამდენი წუთი დაგვჭა, მაგრამ იქნებ ერთი წუთი და აი ესე დავამთავრებ, ამ ინტერვიუს ხოლმე ვამთავრებ ხოლმე. ხომ არ გეჩვენებათ, რომ ქართული პოლიტიკური ელიტა გავირებულია და ის დროა, რომ ქართულ პოლიტიკაში ჩოჩორები მოვიდნენ? არა, არავითარ შემთხვევაში. ქართული პოლიტიკური ელიტა მე ვთვლი რომ რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო პოლიტიკური ელიტა, რატო? ხარც საკმაოდ ხანგრძლივად ყალიბდება ელიტის ჩამოყალიბებას, მით უმეტეს პოლიტიკური ელიტის ჩამოყალიბებას ჭირდება დრო, ან დიახ. ქართული პოლიტიკური ელიტა მე ვთვლი რომ რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო პოლიტიკური ელიტა, რატო? იმიტომ რომ გამარჯვებებიც გვინახავს და მარცხებიც გვინახავს და ძალიან გამოცდილები ვართ ჩვენ. ხო? რა შეეხება ახალი კვერცხების გაჩენას და აგერ რა შეკავენ და რასაკეთებენ რო? დიახ.
გამოჩეკილების მე არ ამჯერა. Politikos ქმნის ქარცეცხლი, დრო, ბრძოლა, პრინციპები, წაგებები, მოგებები, დაცემები, შეცდომები. Აი იმ შეცდომების გამოსწორებები და არა ის რომ აი ეს იქნება ახლა თქვენი იმპერატორი, ეს იქნება თქვენი დედოფალი, ეს იქნება თქვენი მინისტრი. Და ამართლებს რო? ხო, არა მართლებს. და არავის არ დაუშლია აქ ახალი პოლიტიკური ფიგურების შემოსვლას. არავინ არ უშლის ხელს. და სხვანაირად დაგისმევთ ერთ კითხვას, რომელთაც მართლა ვამთავრებ ხოლმე და დროცა მოიწონება. Მე არ დამისვათ ბოლო კითხვა. ბოლო კითხვა დაუსვით ბიძინა ივანიშვილს. ო ეს ნან ისეთ შეგი. პრინციპში არა მაქვს შეკითხვები რა. მანდ მაქვს რო. ერთი კითხვა. ბატონო ბიძინა, რატომ შვებით ასეთ რაღაცებს რა? რატომ შვებით ასეთ რაღაცებს? სხვათაშორის მინდა დავაფიქსირო, მიუხედავად ჩემი ძალიან კრიტიკული დამოკიდებულებისა, მე ვაგრძელებ მის პატივისცემას. იმიტომ რომ პატივისცემა მის მიმართ მაქვს, იმიტომ რომ ეს კაცი საქართველოს ისტორიაში შევიდა და დიდი სურვილი მაქვს რომ პოზიტიურად დარჩეს ამ ქვეყნის ისტორიაში. ნახოთ, რა იქნება მომავალში. მადლობთ, ხარ დანობთ, რომ დამთანხმდით. ვანო, ახლა შე როგორ ფიქრობ ახლა? რა ვიცი, აბა. რა თქმა უნდა, არ ვნანობ, ხო? ძალიან კარგი. მოურჩეთ, ხო, ამოიწურადო. ინტერვიუსთვის განკუთვნილ დრო რომ ამოიწურა და კამერები გაითიშა, გუბა სანიკიძემ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი მიამბო. ალბათ მოვა დრო და ყველაფერს რაც იმ დღეს კადრს მიღმა მოვისმინე, ფართო საზოგადოებას თავად ბატონი გუბაზი მოუყვება.